კით ძალიან ხოლმე ერთი ბურთი გამოშვეს ხარაიშვილი კარგად გააყოლა ბურთი ვოლკოვი საკიბათო მდგომარეობა დარტყმა კარში და 1-0 საბურთალო დაწინაურდა შეცდა აშკარად შეცდა თბილისის დინამოს მეკარე საბურთალოს პირველი გოლი დინამო თბილისის კარში ისტორიული მომენტი ამ კლუბის ის რომელიც თავის დროზე დინამოს აკადემიაში იყო და დინამოელი იყო ერთ დროს ნუ აქ რევიშულს უკეთ თამაში მართებდა ძალიან ცუდად ითამაშა დინამოს და საქართველოს ნაკრების მეკარემ არ იყო ძლიერი დარტყმული თამაშობს თავით ხარაიშვილი მიიღო ბურთი დაიძრა კარისკენ დარტყმა შეუძლია უკვე ეხმარება მას ლაშაში და გორიძე კარგი ჩაწოდება ვოლკოვის დარტყმა და ეს გოლია გოლია 3-1 ორბურთიანი გახდა უკვე საბურთალოს უპირატესობა ძალიან კარგი გადაცემა გააკეთა შინდა გორიძემ და იდეალური გადაცემა საჰაერო ორთაბრძოლა მოიგო და აშკარად შიგნიდან გამოაგდო ბურთი ნუკრი რევიშულმა 3-1 კიდე უფრო განიმტკიცა თავისი პოზიციები საბურთალომ კარგი გადაცემა ხარაიშვილის მიმართულებით თუ დაეწევა ბურთს კაპიტანი მორიგი ძალიან კარგი შეტევა ჩაწოდება საჯარიმაში და ისევ ნუკრი რევიშულმა გადაარჩინა თბილისის დინამო რომან ფიფია ძალიან ცუდ ხასიათზე იქნება კიდევ ერთი რეალური მომენტი შეიქმნა თბილისის დინამოს კართან